Я не спокоен, мне очень плохо, когда на чужих коленках болит на пупа. Ой, на пупа, ой, на пупа. На пупа, ой, на пупа, в топе поп, вершина топа. Не до эскалы, да, не до эскалога, мою окно. Yes, I'm a house. Sakartvelo feeling happy. Ასე ტირების ხელშეკრულებას მოეწერა ხელი გილოცა, გილოცა, სუპერა. მოეწერა ხელი რაღაი არჯერა, არჯერა, არჯერა. ო რაღაია. მოკლედ ასოცირების ხელშეკრულებას მოვაწერეთ ხელი და ანუ რა გახდა რომ რაღაცასთან მასოცირდებით? ხო, რაღაცასთან მასოცირდებით. და აქამდე რა ხდებოდა? და აქამდე მასოცირდებით? რა ცოტა უნდა ადამიანს ბედნიერებისთვის? აი, რა გვასოცირებს? ასა, ასა. მე ვარ ქართველი, მაშას ადამე ვარ ასოცირებული. მოკლედ, ასოცირების შემდეგ დაირღვევა, ბევრი რაღაც შეიცვლება. უნდა დავივიწყოთ ბევრი რამე. რაღაცებს ზე უარის თქვა მოგვიწას აუცილებლად, მაგალითად როგორც არის ამინამისტანია. ხა. აი ესეთ რაღაცები უკვე ის რა როგორი პერიოდია? ანუ განაიხა, ეს არის ძალიან ძველი და ყველას მინდა მოგმართოთ რომ ესეთ რამე აღარ შეიძლება. უნდა გადავაგდოთ. კი, გადასაგდებია. ესეთი რაღაცები შეგიძლიათ? ისე აუცილებლად უნდა დავივიწყოთ ის როგორი რაღაცები, გარეცხილი პარკები. ხო, აი პარკს რომ ამორეცხავ ხოლმე, ხო იცი და მე კიდე ხელს არ გამოიყერებ. ხაერ გავის, მე უნდა დავივიწყოთ ნეკატიძე გაზდილი ფჩხილი. ხო, არა, ეს ეხლა ეს ამის უცებ დავიწყება, ფაქო შეუძლებელი არის. უცებ ეტაპობრივად. ეტაპო ნელია, ჯერ მოიკლიბეთ. მე ქვევიდან. ხო, რაღაც მოიკუნიათ და რაღაცა ბოლოს მივალთ რა. მე სი ძუძუები უნდა დავივიწყოთ. წინა უკეთესები გველოდება. აი აქ. ხო, ნუ სიგარეტის მოკიდებაზე, ხო იცი, მადლობას როგორ ხდიან. აი ესეც უნდა დავივიწყოთ, აი მაგალითად, ხო, მოგიკიდე და ჩარტყმა ხელი ჩარტყმა რომ თავდრო ვერ მიხდები, ხო, ხო. ესე გეუბნება და მაგას ხოჯობია მადლობა რაღაცა, არა, ხელი ჩარტყმა. ესეც უნდა დავივიწყოთ. უნდა დავივიწყოთ კიდე გინება. გინება, რომელი გინება, იცი? ხო, რომელი? შავიჯი გარი. ან შავი რა არის, ან ჯიგარი. ერთად ხო ხდები, აბა, ესე რაღაცა. Totva. Ethersia. Moklet esegi agar damatsades ra mekto ro ro gadatsema. Mashose Ethersia. Apartamento de Chito. Malates, malates. Anu binatra. Anu binatra meti da rato. რატო ალბათ იტალიური აქცენტით, რატო? იტალიური, იმიტომ რომ ეხლა რაღაც ასოცირებას მოვაწერეთ, ხე გინა იტალიურად იტყვი. გაფრანგულად იტყვი, ხა. აუ ავზილავთ მე, და ფალეჩი. აი შენგენაც. ასოცირება. ასოცირებასთან ერთად რაღაცები აუცილებლად შეიცვლება. კი, კი. მაგალითად როგორც სექსი. სიტყვა შეგვიძლია თქვათ უკვე. სექსი შეგვიძლია ვქნათ. დეგუსტაცია გაუწიოთ, დავაგემოვნოთ როგორც გინდათ ისე. როგორც. მოკლედ რა შეიძლება სექს გეკეთეთ რომ ყველაფერი ძალიან მალე და სწრაფად შეიცვლება საქართველოსში მალე ისეთ სექსი იქნება თითებს ჩაიკნატე და თითებს ჩაიკნატე იტალი და სექსი აა იცი როგორ არის ეს თითებს ჩაიკნოთ როგორია იცი რომ აი ის ნეკატითი გაზდილი აქ გვადგება გაგადგება ფაზზე თუ გახდაკნე და დატოვებული და თითებს ჩაკნეთ რომ გინდა ამას პეტავ მარტო ან ესიტა მარტო არა აქედან დაიწყე აქედან დაიწყე და მიყევი მე მოკლედ ასოცირებას ხელშეკრულებას ეხა მოვაწერეთ ხელი ა და ლელა ინსტაგრამი ხო გააკეთა ეხა კენდი კრაშის გაუკეთებია. აა, ასე მაგაშია ფეისბუქი ჩეკნა. ასობლია, ლევას, ასობლია არის. ხო. პრინციპში აქამდე ფაქო მე და შენ ინიზე თუ ჩხუბობდით და რაღაცეები, არა მე მოწონვა, არა შენ მოწონხარ, არა ეს, არა ეს. დალაგდა. დალაგდა, გადაჭრილი პრობლემაა, ნინი. სიო, არა არის პრობლემა. სამი ერთად. ესე არის კოტიკო. ესე მე. ესე ორი. ესე გოლ. და თუ დაამატებ, დავამატებ ჩვენს, ეს თუ გააძრობ 1-2 დაკავს არ იქნება თუ ისე. მოკლედ ძალიან ისე შინაურულად ცხოვრობთ რა ერთ ოჯახში. ნინი, რას ვერა პატიებდი ადამიანს? აი ის პატიება შეგიძლია, ხო? კურიერის ხურებას. შე, კურიერის რო შე ნა არ არის. შენგან არ ველოდი მაგას. არ ვიცი, არ ვიცი, ხა იყურება. არა, შეიძლება არავინ არ აუ, გამოაფუჭე. ეს კიდოთა. აუ, სპილოს დაერო. ეს რა მეტარი. მოკლედ, ფაქო,
ჩვენ ხო ყავდა 7 ესე იგი ერთგული მაყურებელი GDS-ზე რა და ორი კიდე დაგვემატა ორი მაყურებელი ერთი საფრანგეთიდან ერთი გერმანიიდან მუგოკო ციე გენაცვალე ჩვენი ძალა ჩვენგან მოკლედ ევროპაში წასვლების ესე იგი ბევრი რაოდენობა ადამიანების ხო ხო რა თქმა უნდა ასოცირებას რომ მოაწერეთ ხალი ყველამ უნდა იცოდეს ერთი რამე აცხა ყველამ უნდა იცოდეთ ერთი კონკრეტული რამე ვერავინ ვერაძროს ვეღარავის ვეღარ გაეკიდება ტაბურეთკით ტაბურეთკით ვერა თუ მაინდა მაინც პუფით რა ჩაცხე რა რაი დაბვარია რა უფრა ხო და ეხა რაღაცა მე კიდე გითხოთ ვიღაცები აპირებთ რომ სალონად წახვიდეთ ევროპაში და ჩალიჩობთ ამ საბუთებზე დარბიხართ მერე აქ ფული გჭირდებათ მერე კონსულს უნდა ეხვეწვა ან ჩაგირდყავს არა რომ ჩაგირდყავს მერე ფული ხო გინდა არა უნდა გადაიპარო მერე უნდა გადაიხოვნა წახვიდეთ ამდენ ფულს ხარჯავთ რა ბარემ მიყავით ასოცირებას მოვაწერეთ ხელ და ბარემ აქ მოიპარეთ ო ო აქ მოიპარეთ ბაბაცო ამ კიდე სხვაგან მიწე მოსივე იპარე აქ მოიპარე ო მოკლედ ესე იგი ძალიან მალე გვექნება ევროპელებთან უვიზო მიმოსვლა რა რაც ასოცირებას ხელი მოვაწერეთ მიმოსვლა რა ანუ პრინციპში მისვლა და მისვლა ო ნუ ძირითადად ესე ხდება ევროპელებს ძალიან უხარიათ რომ ჩვენთან მოვაწერეს ხელი ასოცირების ხელშეკრულებას მოეწერა და გახარებულები არიან რა გიხარია და გაქვთ ცოტა ხელის გადაეყარეთ არიცი თქვენის გადაეყარეთ მასასე ჯორჯი ანდრიმ სტუდიო პრეზენტაციონე მოხარშულია მოხარშულია ორი არ ერთი ერთია ერთი ერთია მოდია მოდია ცეტა მოდია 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 ცეტა მოდია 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 მოვიდე მოვიდე და გიზები მოვიდე ხახვი გვინდა ხახვი ხახვი მოდი ჩვენთან მოდი ჩაგა ხახბოთ წყალი ჩამოგდი წყალი ჩამოგდი ხახ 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 ქაოსი, ქაოსი არეულობა შემოიტანე. და შევი, მადლობა. მადლობა, რა გულოცა. გელაცავთ რომ მოვედი. მენ გაიხარე, თამა ჰე, თამა ჰო. აი, ჩვენ გავაკეთე. გელაცა. ლევანიკო. დაჯდა, დაჯდა. როგორ ხარ, თამა მეგობრებო? ძალიან სუხოზე. საჩქარი მოგიტანე. თამა. აბა გააც. იე! მე. გიგანქვა. ვაა! ვაა! მაგავა. ესაა გარეთება ვახინგავა მოგიტანე ეგრევე სამრიელო პარკები გამოხეთ საჩუქრები გამეზა საქს ასაფათი პოსტკარდები პოსტკარდები აა ეგენაცვალე მოიცა რა ნაირად ცება ეს რა კარგი ო თქვენ გეყუთვნე რამე დაცა ანახე აი როგორი საჩუქრები მო გამეზა ასიმფსონებს თელ ქვეყანას რა ძალიან კაია მე და აი ვიდეო ხარკე გაზი გაზი დედა ჩემი დაასიმფსონა და აი ეს კიდე აი ზეპირი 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 შხამიან ეს ყველა ზეპირი მოიცა მოიცა ლელო უნდა დავდო მომეც მე დე ვაა იე ზეპირი თუ ზეპირი რა ზეპირი მოიცა ზეპირი მარტო თქვენ კი არა ჩვენ ჩოქში ვართ ან ჩობი ზეპირი გაჩუმდი გაჩუმდი მოდი ერთი წამი გავჩერდეთ ერთი წამი shut the fuck up you fucking asshole motherfucker yeah yo me mito მოჩეჩები აკეთ მოჩეჩე მოდი ჩემოსმო მოდი რა შევი რა აიქვენა ლევა აიქვენა ჰესა ბუხნი ბუხნი კარგი ბიჭები აი ახვი ახასალ გამოიყენე რამე შენ და
მოიცა ეხა ნახე სანდარი ხალხი არ ვიცი ესე იგი რა არის ერთის ვინ მოვიდა სტუმრად ეხა რა და ცოტა ხანი და მე იგივე დავი ეს არის ცოტა ხანი გიხნო მართალია Sunny. Hello. Hello. Sunny. Is it you are looking for? Sunny. Mika. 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 Sunny. Mika. Gamezi. Soprios. Gama. Simpson. Gamezi. Ninja. Yo. DJ Ninja. Bangai. მოგვიგებთ ეს ადამიანები არიან ეს ადამიანები ვიცდომ ერთი დაზატკინის იოფცე ფეთან მუშაობს რა მაღალი რა ლევანი გორას ამბობდი ეს ადამიანები არიან ეს ადამიანები ვინც აკეთებენ კაი სუპერ ბიბას სუპერ ბიბას სუპერ ბიბა ბავშვა დასრულდა სეზონი სუპერ ბიბა სეზონი კი დასრულდა წავიდა ბიბან თელი სიბორო და დაამარცხა გაიგე დედაუტირა დედაუტირა და სო ყველა სიკეთე უკვე გაოფლიონდი იქ სადაც საჭიროა ასე რომ ბიბა წავიდა სუპერ ბიბაში ვინ ვინიყავით მე ის ვიყავი რა ქვია ნა სერიოზულად პარკეტი პარკეტი ვიყავი სუპერ ბიბაში კარგი პარკეტი მართლა მართლა კამეზა იყო სუპერ ბიბა. ლიკა სუპერ ბიბა. მე ვიყავი სუპერ ლიკა. სუპერ ვაიზერი კი არა, სუპერ ფატვარი. ფატვარი, ხატრები. აა, სუპერ არა, შეულებრივი არ გავ. ეს უნდა არა, ლილისთვის მაქვს საჩუქარი და მოვიწყე. აა, რა საჩუქარია? ოვე. ოვე, ბიქუა. იე! იე! აგვიი, ბიჭო, ფატვარი ვიყავი. მოიცა, მოიცა. What's up? ლიკა. შენ ვიყავი? შენ? შენ ვინ? იქა. ვაიზერი არ ვიყავი. არა, არ მაქრო. ვიყავი. შენ ვი? Yeah. Yeah. Могрет. Ракая ეს. Могрет, გამეზი იყო ხატვარი. გამეზი იყო ხატვარი. პროდიუსერი. პროდიუსერი და ადამიანი რომელიც ახმოვანებდა თვითონ სუპერ ბიბა. მე მგონი ეთყობა რომ მართლა სუპერ ბიბაა. ეცე რა ძალები მაქვს ჩემი და არ ჯერ არ ჯერ არ ჯერ არ ჯერ არ ჯერ არ ჯერ მალია გე შო არაფერი არ მოხდა არაფერი არ მოხდა არ თქვენ ისეთ ხოლზე ხართ მაგარ თამაში გათამაში აუ გათამაში თამაში კიდე თამაში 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 გვენა ხიფის პურად ხიფის შოუ მოკეთ ესე იგი სუპერ ბიბას ეთამაშეთ კვერცხებით ესეთი თამაში არის სუპერ ბიბას ეთამაშეთ კვერცხებით მე თამაშს კვერცხებით რომელი კვერცხებით კონდა კონდა კვერცხები სუპერ ბიბას კონდა დიდი კვერცხები დიდი ბიგ ბოლ რა სამბო კვერცხები კაი ახლა მაშინ დამელოდეთ ამერე აბარა რომელი ხარ დამელოდეთ მოკეთ ესე იგი თამაში რომელსაც ჩვენ გთავაზობთ ქვია ბიბას კვერცხები ბიბას კვერცხები ო ბიბას კვერცხები ები კარგი მოდი სანი შენ იქი დადექი ფაკო შენ აქე დადექი და ახლა შეუდგეთ საქმე ხელი ხო არ უნდა გადავწიო ჩვენ რა ვქნა არა იქი უნდა გადმოუწიოთ მე მომაქვს ერთი შეკრა ლატოკი ეგრეთ წოდებული კვერცხები მოდი მოდი შენ აქე დადექი შენ აქე დადექი რა ნახე და მოგეთ რა ხდება შავ ლატოკა აქ მოდი ესე იგი ნებისმიერს რა აქედან ნებისმიერს ერთს იღებ და ირტყავ თავში. ეხლა უყურე რაშია საქმე. ეხლა უყურე რაშია საქმე. ესე იგი რაშია საქმე. აქედან რაღაც რაოდენობა არის მოხარშული, რაღაც რაოდენობა არის ლაყე. ფაიმე. ლაყოდა. ზათხარ. ვიბას კვერცხებსო წაეთამაშო ზათხარ. წავეთამაშები ვიბას კვერცხებს. ზათხარ ბაკო. არაგზალ. მოდი წაეთამაშები ვიბას. ვიბას კვერცხებს. ვიბას კვერცხებს. წაეთამაშები წავიდი. ვირისტავ მაიმუნო. ალაზარავანო. აბა წავიდა დაიწე. ვირისტავ მაიმუნო. ერთი წალი აიღება. ითხლი შეთავში. აბა შენ უნდა ჩაიწყო. ო! იე! აი, ტოპია. ტოპია, მოკაშული. სამი დაყო შენი ჯერია. არამაიდი. თათ მოხარშული არ ყოფილა. აუ! დავა, ევარი კომენელია. აბა, ამიდი. ერთი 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 არა სუსტი თამაში არ არის სუსტი ერთი წავიდა ძლიერი წარი ძლიერი სულ ძლიერი აა შენი ჯერია მე უნდა გავითვალო 98-ამდე მიდი აი ამ სვიჩერ არა აი ეს ეკნება მოხარშულზე მოხარშულხა მოხარშული კვერცხი დავაი დაიწყი თავზე კვერცხი აა მოხარშული ყოფილა
არა მოიხარშო უცა უცა მოხარშული ჩემზეა უცხე მოხარშო არავია მოხარშო მოხარშულია ჩემა თავმა მოაცხა არა ეკო შეწა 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 ეხა ეხა დავიდა ეხა უყურე ბაბა მოხარშული ქერცი როგორ უნდა გაიგო რომ მოხარშული აი შეხედე აი ესა ის ეს გაჩვენი განებე თავს ეს აიღე ძიმე შეხედე დადე გამე ზათინი ზათინი ეხოცები ეს აიღე თქვენი გამიდა აიცხებ იდი მოხარშული არის მოხარშული მოხარშულია მოხარშულია ორი ორი არე ერთი ერთია ერთი ერთია ახლა შენი ჯერია ოდი ჩემო აი ქაურთე იე იე მოხარშული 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 აკადო შენო გაფეთე მაგე მე აბა მიდი იე მოხარშული კარი დავიდე ბეტო დავა ბოლო აა მიდი აა დაული ავაცილო მოგაგე მოხარშული იყო ხო მაგ არის ხება მაგ არის ხება აი მანი მოხარშული იყო ოიცა ოიცა მაკამა ყვა აგველია თამაში აგველია აგველია თამაში ოიცა არა არა ადეკვატები არის მოხარშული მე ვიგე ხო უ არა ადეკვატურები ეს თუ არის მოხარშული მე ვიგე მოიგე დაიმოს დავიდა. მე რამდენიმე რამე წრეზე არი გამარტო. არა, ოხაშული. რა ფულა თქვი ხარშია, კეთო. გოლ! მიდი. მოი გოლ მეფალა გამარტა. ჩემი ჩემი განაცები თურები უბრალოდ სუპერ ფიჯები. საინტერესო ფაზურზე რომელი უკრავს? შენ უკრავ ფანდურზე, ხო? შენ შეროდროდის ჩამოკარ პირველად. აიდანაც კარიკო და მე ციკი დამოკე პარე. ფორდაიდანა ფორდა. ფორდაიდანა ფორდა. ფორდაიდანა ფორდა. ფორდაიდანა ფორდა. აი ესე ესე თუ ისე ჩვენ მაინც დაგიბრუნდით ეთერში, საკმაოდ რთული ბრძოლა გადავიტანეთ. მე ცოტა კვერცხიანი ვარ. შენ გამოიცვალე, შენ მე გამოიცვალე სამჯერ მომეწია წყლის გადავლება, მაგრამ რა თქმა უნდა, ბინათრამეტი, იმიტომ არის ბინათრამეტი, რომ შეგეძლია შხაპიც მიიღო, უცებ გამოიცვალო, ნოხი გაიტანო, გარეცხო, კვერცხები რაღაცეები თუ რაღაცები ხნა, მოკეთ რაც გინდა რა. მოკლედ არის ყვადული ამბავი ჩვენთვისაც. არ ჩვენ არ ველოდით, მაგრამ რაც თავარია გადავრჩით და ფეხზორდა ცოცხლობა გადავაგორეთ და გადავაგორეთ ეს ყველაფერი. მოკლედ, ახლა კი შეგვიძლია რომ ცოტა განწყობისთვის მუსიკა შემოვიტანოთ, მოვეშვათ, რელაქს. ხო, არაფერი ისეთი არ მომხდარა, მართლა არაფერი ისეთი არ მომხდარა, ამოხდარ. იმიტომ რომ შენ კიდევ წინ საინტერესო სიმღერები ველოდებია, რომლებიც ძალიან არიან მოემართებიან ჩვენ. მე ვაცნობებ უკვე მოვაყოლე ჩვენს კარს. აი, დამაშასე. გარე პატარა ბირჟა არის რა. თამა. აბა ბიბო. გუბი ბანი. გუბი ბანი მეცალმოს. მოგწადი. ბოლოსე ნო. ესიმები. დოკო ხარ. როგორ ხარ? ძმებო, მომებო, ძლებო. და დასწარებო. ესა სუკარიეზე. აა, საჩავიჩოჩო. ასო, კაი, აგერ ჩაუდეთ. მიდი, აა, და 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 და, მოდი აქე. როგორ ხარ? როგორ? ვისაც მიკროფონი არ გაქვს, აი ეს ერთი მიკროფონი ბოდიში რო აი სუკარი არის ესეთი. რაღაც ისტორიული საჩუქარია, ხო? რა არის ეს? ღვინო? ღვინექსა. ვინო мама პაპური გალოგინო გაქორი ამაზე მუსიკა მუსიკა შეგინათ მუსიკა სიმღერები კი გვაქვს ოღონდ პირდაპირ უზანი წითელი მშრალი ღვინო პირდაპირ უცებ გადავიდეთ უცებ უცებ ხო ესე იგი მოდი თავდაპირველად ჯგუფი ბანის წევრების სახელები და გვარებით გავიცნოთ სუყელამ სუყელას გავაცნოთ ჩვენს ტელემაყურებელს. არ იქნება ადვილი და არა ჩამოიწეთ, ვისაც საშუალება გაქვთ ჩამოიწეთ. თუ არ და გადაახვიე მაპუტი. დავიწყოთ ჩვენგან მარტ მარჯვნივ. ჩემი ლევან გოგორელია. აა სასიამოვნოა. ჯგუფი ბანის ბანი. მეორე ბანი ბესოკვიციან. ბესოკვიციან. ბექა მიქაძე. ბექა მიქაძე. ბესომეტრეველი. ბესომეტრეველი. გენვა გოგიშვილი. აბაგია, აკეთ რაულ ბიცაძე. მათი ფირცხალავა. გოგა ნიკოლაძე. აგა შენ ახმოერთვა.
უკაცრავად თუ ვერ გავიგე და შეიძლება რომ თავიდან იყოს. ოკეი, მომე და მონაც ვინაიდან რადგანაც ბევრი ვარ, ზოგადად ხო შეიძლება გადავცეთ ხოლმე მიკროფონი. კარგი, მაინტერესებს ფანდურზე რომელი უკრავს? შენ უკრავ ფანდურზე, ხო? შენ როდის ჩამოკარ პირველად? ანუ თუ გიწვის ის ხო? ასახში. ნაზრევია. თქვენ ბიჭებო, მე როგორც ვიცი რომ კახი კალაძე აღმოგაჩინათ, ხო? აღმოგაჩინათ თქვენ. არ ვიცით სწორად? ხო სწორეთა, ხო და კინკლაძე მშინი, ხო? კინკლაძე. და როგორ აღმოგაჩინათ? მე ვიცი ესეთი ლეგენდა, რომ საჯარიმოდან ბურთი გაიტანა, ეს ბურთი ჩავარდა მტკვარში და რომ მოვიდნენ იქ ღეროდი თქვენ. ჩამოგორდა და ცხელი ბურთი, ცხელი სიმღერა ამოდიოდა და აი ესო უნდა იყოსო ბანიო. ეხლა შვიდი კაცი კი გვიყურებს, მაგრამ თავიდან დავიწყეთ 0 და თავიდან დავიწყეთ 0 და ეს პერიოდული სენი გვაქონდა წამოხტომი. იმედგან გამოყოლილი წინა სტუმრებისგან ისეთი არაადეკვატურები იყვნენ. ერთი ამბავი გადავიტანეთ. ო, სანი აქ დიდი ხერხობა. ერთი ამბავი. ვესაუბრეთ თქვენს რაღაც სამომავლო გეგმები, რაღაცები გაგვიმხილეთ, როგორ აპირებთ, რა საპირებთ? Ну, ჩვენი პირველი რიგში სამომავლო გეგმები ის არის, რომ ალბომი გვექნება ძალიან მალე. როდის? დაახლოებით სექტემბერში, მაქსიმუმ ოქტომბერში. მართლა და რამდენი სიმღერა იქნება შესული? აკი აპლოდისმენტები. რამდენი? დაახლოებით 8, ხო? 8 სიმღერა. რაღაც თანხები გჭირდება, რომ ეს ალბომი დავასრულოთ. სიმღერები ჩაწერილი, უბრალოდ დაბეჭდვის თანხები და 100 დოლარი მაგ და რამე რამე დაგეშვება. 100 დოლარი? 100 დოლარი, კი, ხო? რამდენმა კაცმა უნდა დავდო? ავი 5000 გვინდა რა. მოკლედ, ყველაზე მსმელი უფრო რომელი არის თქვენ შორის? შენ არიცი ვითომ. როგორ აიფარა ხელი, მიდი გიხარ. დაფასო. არა, ისე აი რო ჩვენ ხო ვიკეიფი არა, მე ვერ ვიკეიფი, ბრო, გზაში ხო. მე ერთ ისტორიას მოყვები, რა მოკლედ ზუგდიდში მივიდიოდით კონცერტზე. რამდენიმე ხრის წინ და ესეთ რაღაცა ჩვენი პირველი შეხვედრა იყო რა, ბიჭებს მივესალმეთ ერთმანეთს ჩავეხუტეთ და მოვიდა უკვე პახმელიაზია, უკვე მიზეზი უნდა ხო ისანა, ხო, დილის 800-ია თუ რაღაცა ნაბახუშო დაობჯო, ახათვარე ხე ერთი ლუდი გარდავლი ხო, თუ მოგტები. Ну, кай, ხო, სანამ გავიდოდი სპორტის სასახლიდან 1-3 ბოთლი ლუდი დალია. სანამ მანქანაში ავედით, მერე და დავცხედი ბიჭო, ცუდად პატარა კონიაკი დავაყოლე. კონიაკი დავაყოლე. მერე ეს ძმართან გავჩერდები, ბიჭო, ეს შამპანი ვერები და უკვე თელიგზა ხო, სვა, თან ბოლოს ყველა გამოვეცალეთ. ხო, თელიგზა ხო, სვა, ჩავედით კონცერტზე, ხო, სვა, კონცერტამდე, კონცერტზე რატო დავიგვიანეთ? კონცერტები თუ დავგერეთ რა ღაი საყიდლას იყავეთ ხო? კონიაკი სასული. მე იქენა რო გამოვედით კიდე რესტორანში სვა, კიდე თელიგზა რო მოდიო და სვა და ბოლოს გვერდი გვერდ აჯექი და ბოლოს მე აქ რო ჩამიდო, თავი მეოთხარი გოტიკო ვარ ძმა. რამე მეოთხარი შეხები, ან ეს ფეხი ბედი გონა ეს გადადებული მარა. რა ვიცი მეოთხარი. კონტევა შეძმობა და ბოლოს წუთში მოწყდა უკვე. ესე იგი ესე თამაში მოვიფიქეთ რა, ვინაა რადგანაც შენ ლუდი გიყვა. ეხა უეჭველი პახმელიაზე. თუ არ აქედა რო გაყვალ მოგიწევს ხო? მოკლედ ხო დალე ლუც. არა. აა, ახსო მე ხარსო. ეხლა უნდა დალიო როგორმე. ეხა რა და რატო გეტყვი რა? ერთი ძალიან სუსტი, გამხდარი, მაღალი ბიჭი არის მოსული ჩვენთან რომელმაც აი თავი დადო რომ დედას გეტყვი. ვინც არ უნდა სვავდესო ლუცო, მე ხო ესე სვავდესო. რამდენიც არ უნდა შემეჯიბროსო, სისწრაფეშიო შანსი არ არის რომ მომიგოსო. აი სისწრაფეში ვერ მოუგებ მართლა. სისწრაფეში ვერ მოუგე? ეგრევე ნუდანები. აი რაოდენობაში? რაოდენობაში, რა ვიცი, ეს ავტობუსით ვიმგზავრეთ რაჭაში, 9 საათი ვიმგზავრეთ და ნუ 9 საათის განმავლობაში ვსვამდით ლუცო. აი შემოვიყვანოთ, მოდი ის ბიჭი, მოდი ერთი შეცმოგვიყავი ერთი ორი ისტორია. ძიკი სად არის? ძიკი მივესალმოთ, მეგობრებო. დავა. ახლა ვის აქვს პრეტენზია რა რომ მე ვსწავლებ? შეხედე. აქ ორი პროპოზი შეიძლება. გამომარჯი პროპოზი. ვენი ნო ვაშკაცი ბიჭი პურის ჭამელი და ნუ დამწმელი პურის ჭამელი. კაი, მოდი აბა ერთი პატარა ტესტი ჩავატაროთ, 3-3 ბაკა ლუც დაგიდგავთ და ვინ უფრო სწრაფად დალევს. მოსულა? სამი ბანის წევრი იქნება და თითო ბაკალს მივცემ და შენ გექნება სამი ბაკალი.
და სულ დალეო მაგაძეს წრაფად. ოღონდ როგორც ოკეი. არა, ფორა არა, ოღონდ როგორ, ეხა მეგე. ფორას მე მოგცემ. ფორას მე მოგცემ თო, მაგრამ მოდი რა ვნახოთ რა სანი. მოდი ვნახოთ, სანი გარჩევი და ციკი. სიტუაცია. იე! რა დღესია? და ციკი დღეს არის სოფიოსო. გაჩერდი ხვანცალი აღარ გამაგოდეს. დაჯექი ესე რა დიხე. კარგი, მაშ ასე 3 2 1 ლუდი სტუდიაში. მოგეთ, გამიწევლო ტელემოყურებლებო, ბინა 18-ში პატარა ესე იგი ლუდის ჩემპიონატი მოვაწყვეთ, შეჯიბრი მოვაწყვეთ, აქედან გამომდინარე ძიკი, რომელიც შემოიჭრა, ჩვენი მეზობელი არის და ესე იგი იქაჩება, რომ ბანის წევრებს რამდენსაც გინდა თუ იმდე შევეჯიბრები და დავამარცხებ ლუდის მასშიო, მას მივანიჭეთ 3 ბაკალი, ერთი ბანის წევრს 2 ბაკალი ლუდი, ხოლო მეორეს მივანიჭეთ 1 ბაკალი. მაშ ასე, შეგიძლიათ ისხდეთ და ისე დალიოთ, შეგიძლიათ ამდგარზეც დალიოთ, როგორც გინდა თქვენი გადასაწყვეტია. მე ამდგარი ვარ. თუმცა ხართ გამომხნევოთ თქვენი ფავორიტები. და ბანი. ოცა, მაშასე მომზადეთ 3. აიცა, აიცა. 2. ოპ. 1 წავიდა დალევა. აა, აბრატკებს არ ვარ. აბრატკებს და წავიდა, წავიდა, წავიდა დროზე ბიჭებო, თქვენ ერთი ბაკალი გაქვთ. მე გავეწნები რა. აბა, აბრატკებს. სახეში უყურეთ ერთმანე, სახეში უყურეთ. სახეში უყურეთ. არა, არა. ერთი მასა დაჩენილი კიდე. აა, ძიგი შენ ერთი ბაკალი გაგცა. ძიგი, საგო, ძიგი. ძიგი, უჰუ, ძიგი. შევიცვა. ესი წამი გამომხდარი რა. არა, შენ შენ რა. შენ გამომხდარი. მოდი აქ. აი ხე შენ რა. ეგარა, ეგარა. გავიდე რა. მოდი, მოდი. ჩვენი რა. მოდი. აი, მე. არ დაგირა გოგერე დაგვაწინე. ეგარა. ეს რა, მარა რეალურად ხოკაი ბიზნესი იყო და გველია ლუდი, ისე არ შეიძლება რეკლამა გამოდის. კაი, რაღაც კონკურსი თუ არ მოაწყო, გაგიწორდა? კი, ძა. აი, მე კიდე გავაგზავნე. ეს ვინ იყო ეს? ეს ვინ? და თუ ამას ვიზავე, ამას ხო გითხარი, სუ ჩვენ სადარბაზოსთან ძინავს ხოლმე, თქვენ როგორც შემოა, სუ და იტყובה, რაც გინდა დამალევი ორ წაში დავლევ. არა, თავიდან კარგად დაიწყო, ისე მაგარი იყო რა. მოდი, შემოდი. მოდი, მოდი, ნამ. დრამზე ვინ უკრავს დოლზე? არა. ა, შენ? კაი ლუდი ხო გაქვს და ლეონ? კი. აი, კარგად დოზზე უკრავ. რამედი ეს ყველაზე უცნაური ინსტრუმენტი ან ნიუცე რაზე დაგიკრავს? ლოყებზე. ლოყებზე? როგორ აბა? როგორ აბა? რაზა საუბა ეწოდინება? ჩაუტარებს მუსიკალურად. ხო, მუსიკალურად. კარგი, ესეთი ორიგინალური დასაკრამი ინსტრუმენტი კი არა და რაღაც უცნაურობა მოგიტანეთ. შენ და გვაინტერესებს იმაზე როგორ დაუკრავთ. ვა. მზად ხარ? კი. კარგი, მოდი ეს მაგიდან მივაჩოჩოთ. ა, დიდია. ადი, მოდი. არ არის პატარა. მოდი. და მოდი შენ აქეთ ჩამოიჩოჩე და ფაქო შენ მოიყვანე ჩვენი სადაც შენ დააჯექი მანდ ეგ მოგესალმებით. ინსტრუმენტები მოვიტანო? ინსტრუმენტები შემოიყვანე. შემოვიყვანოთ ინსტრუმენტები. მაშ ასე ბინა 18-ში სპეციალურად ჯგუფი ბანისტვის დასარტყამი ინსტრუმენტები. ინსტრუმენტები სტუდიაში. ორგანი, ორგანი. მოდი. ნურაუ, გაჩერდი. დასხედით, დასხედით, მე აგერ ჩამოვიდები. აჯობია წამწამდედა ყვა. რა ვიტოდა მე სწავლა, წამწამ, რა ვიტოდა. როგორი გოგოები არიან? ოჯახს მიგდებთ. გადაფიე ხე, გადაფიე. იცი რა, მე ესეთი რაღაც წარმოვიდგინე, რომ ფაქოს გაუჩნდა იდეა, რომ მაინტერესებს ხო არის რაღაც, ხო, რაღაც მომენტები ხო არის სიტუაციები, როდესაც აი არ ხანხელი კიკანკალებს, ან რაღაცას ვერაკეთებ თამამად, ან შენ საკვის პროფესიონალი ხარ, მაგრამ რაღაცას ვერაკეთებ რა. ეხლა რა გინდა უკენ იმას, რა ვიცი, რა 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 უნდა მიქნა, რა გინდა? არა, მე რეგიზავს მაინდა. შენ მე სამ ინსტრუმენტი იქნები. ხო და გოგოებმა გადაწყვიტეს, რომ თუ დაუკრავსო ჩვენს ტრაკებზე.
მზად ხარ? აბა თუ შეგიძლია. აბა ნახო. აბა მიკროფონი მე უნდა დავიჭირო. არა, რა სულoverline. შვიდა. აუ შენ ლუდი გაქვს დაალეოლი ფაქტიურად შენ უკვე დაიზღვე შენი თავი ნერვიულობით. არა. არა. კარგი, მოკლედ ესე შენ ეგრე იყავი. მოკლედ ინსტრუმენტი შეცვალი მზად. დანარჩენ ორი ინსტრუმენტი. ნასტრაევა დინა. ანუ მე უნდა მოვიდო. შენ მოირიგე. მანამდე გაუშინაო. და მანამდე დანარჩენ ინსტრუმენტებს შემოვიტან ბანის წევრებისთვის, იმისთვის რომ კომპოზიცია შეიქმნას და იყოს და დაიქს. აპლოდისმენტები. ატიციონო ტელემაყურებლებო, ახლა ის მომენტი არის ბინა 18-ში. აი რო გეუბნებოდით პირველ გადაცემაში თუ გახსოვთ რომ ხანდახან ისეთ სიტუაცია შეიქმნება ხოლმე რომ ბავშვები უნდა მოაშოროთ ტელევიზორებს, თქო. შეგიძლიათ პრინციპში არასრულწლოვანები გვერდით ოთახში გაიყვანოთ ან რამე მულტფილმი ჩაურთოთ, ამასობაში კი ჯგუფი ბანი განსხვავებულ ამპულაში შემოგთავაზეთ სიმღერას რაჭული ტაში ბიჭო გიორგუნა. თავიდან ვერ და არა ვერ დაუკარე თავი რეპეტიციებს მე იქეთვარ. დიდი მადლობა გოგოებს რომელმაც ინსტრუმენტი ის როლი შეასრულეს. ტრაკი მქონდა და არა ის რაღაც. ის ტრაკი მქონდა გოგო რეგიზა. დიდი მადლობა აპლოდისმენტები ჩვენ სახიობებს. დასხედით ბიჭებო, დასხედით მოშინაობით. საკაითო ინსტრუმენტები გააკლანდებულათ, ესე იგი. ამით ყველაფერი არ დამთავრებულა. ხო, ამით კიდე არ დამთავრებულა. სიურპრიზად კიდე გეუბნებათ ამას. ამას შეგიძლია მანდვე მიაჩვენოთ ჩვენ ინსტრუმენტი რა. ხო, ხო. თემოზე. მოკლედ, ვინაიდან რადგანაც თქვენ ხართ პირველად ჩვენს გადაცემაში, ხართ ძალიან პოპულარულები. თქვენი მუსიკები ყველას ან უყვართ თქვენი სიმღერები, თქვენს მიერ შესრულებული და მოკლედ ჩვენც ყველაზე დიდი ნახვა რაც ქონია არის კავკასიური ბალადა YouTube-ზე, ხო? მე მგონი ქართულ საერთო სიმღერაც კი რამე დაწერა, ყველაზე დიდი ნახვა რამდენი მილიონი ქონდა? 3.400.000 ქონდა. 3.400.000 რაღაც ნახვა. სანამ წაშვიდნენ. ნოტოპო სანამ რაღაცამ წაშვა გაუქმა რა გვერდი. ო რატო იცი ისე უნდა ჩაგეწერათ ესე და ეხა ახლა მე მგონი ეხა ახლიდან ავარდება რეიტინგი. ბიჭებო მოკლედ ჩვენ გვყავს კარგი მომღერლები, ფანტასტიკური მომღერლები გვყავს და საერთოდ ისინი ამბობენ რომ ბანისო არ არისო კავკასიური ბალადაო, ჩვენი არისო და ჩვენ რომ შევეკითხეთ რა პონჩია თქვენი თქო? ფანაირია რო ხო ჩვენ. ფანაირი არისო და ჩვენი პირველად ჩვენ შევასრულეთო ეს სიმღერაო და კარგი მოდი მოიხმოთ ჩვენთან სტუდიაში და გავიგოთ ერთი რა პრეტენზიები აქვს. მოდი, მოდი. ცოტა ფანაირი სტილის ჯგუფია რა. ცოტა ფანაირი ჯგუფი შიგ. შიგი. Yo, yo. Yeah, yeah. What's up? Yeah, what's up, guys? Hello? What's happening? How are you? ამე ხაეს დავა ტოპიკე ხო ესე მოკლედ ახლა მოусმინოთ ჩვენს ამერიკელ სტუმრებს რომლებიც პრინციპში რომლებსაც ამბიცია აქვს და ამბობენ რომ პირველად ეს სიმღერა კავკასიური ბალადაო ჩვენ შევასრულეთო. What the fuck balada? What the fuck balada? I'll tell you later, okay? Motherfucker. Good tap tap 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 good t
Kuchata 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 ku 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 Wonderful, what a beautiful, what a fantastic Jesus of Angels, Florida. Jesus of Angels, Florida. Yeah! It's my brother, Florida. Florida, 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 Florida. What a wonderful, what a beautiful, what a fantastic Jesus of Angels, Florida. Jesus of Angels, Florida. Oh my goodness, Florida. Florida, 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 give me what I want and give me what I need. Los Angeles, New York, Florida, help, sister, because Florida. This song is about Florida. Florida, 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 Florida. Florida, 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 Florida,